ვაგრძელებ ფულის შოუ ჯეტია ხუთში და რა ფულის შოუ უნდათ აგრძელებ თუ საავადმყოფოში ეგრევე. ბიჭო ხო უნდა უთხრა ხალხს რა ვშვებით. კაი თუ არ იციან ისედაც ხალხო ხო იცით არა? მოკლედ ვინც არ იცით ეხლა მივდივართ საავადმყოფოში, იმიტომ რომ რაღა იმიტომ რომ თუ სიჯი უნდა მოვიტაცო. ბიჭო სარისკო არ არის? ეხლა სარისკო კი არა ეხლა სიჯის იქიდან გამოყვანა, მაგრამ რა გინდა რო ქნა? ავგუსტინს ხო არ ავყვებით თამაში თო არა და 350 მილიონი გუშინ გავწიეთ. 380. 380 მილიონი რომელიც ავგუსტინს უნდა ავუტანოთ, იმიტომ რომ დაახლოებით 50 მილიონის ოპერაციები გავუკეთოს იმას რა სიჯის. ო და ბიჭო მაგის ხალხი ვარ ჩვენ ეხლა ეგ რო სიჯის გამოვიყვანთ, პარალელურად კუნძულზე ჩავალთ ძმაო და რაც კი ავგუსტინის ისა აქვთ უძვირფასეულობა ყველაფერს წამოვიღებთ რა. მოკლედ წავედით? წავედით რა. შენ რატო არ გაცვია ბრონი? რაც მინდა ძმა. ამეტ ეხლა შენ რატო გაცვია? რავი ეხლა JJ-ს ყოველთვის აცვია. Big G შენ რა გაცვია? მე ძმა ტყვიები მომაქვს აგერ ბარს დგით. და პლუს იარაღი მიდევს დასათად არ იგო რა. და Sky შენ? მე ძმაო ტყვიას ტყვიაში ვაჯენ, არ მინდა ამდენი მოწყობილობა. ეს ხუმრობს თუ მართლა თუ არ შემოგვაკვდეს იქ? არა, არა მართლა ეგეთია. ხალხო დაალაიქეთ ვიდეო და გამოვიწერეთ არხი ავიდეთ 400 000 გამომწერზე და ხო ბიჭო, ახალი მერჩი არ გინდა კაცო ჩვენ არ უნდა ვიყოთ? ნახოთ ეხლა ჯერ სიჯი გამოჯანმრთელდეს და მერე ვიფიქრებთ მაგაზე. დავაი წავედით. წავედით ეხლა სიჯისთან ეს ჯართი მანქანა სხვათა შორის სადღაც დავითრიეთ. ჯართი ეძახი და ნახე ამანი ხარა საქმე გაგვიკეთოს. მამეტ ამაზე კაი ეხლა ჩვენ არც გვჭირდება, იმიტომ რომ ესეთი ყურადღებას არ ვიქცევთ ეგეთი მანქანა. ერთი ესეთი მანქანა უნდა გვყავდეს რა Black Mamba-ში. ვა ვა ისე ბიჭო იქ რა კუნძულზე რა ხდება? კუნძულზე რა ხდება კი არა, კუნძულზე ჩვენ გვჭირდება მანქანა და მანქანის წასაყვანად ვერტმფრენი და ეგ არ გვყავს თო? მოვაგვარე მაგას ნიუ-იორკში გადავრეკავ და ჩამოიყვანენ ეხა რამეს. და ვინ კი მაგრამ ვინ ჩამოიყვანს? ნიუ-იორკი სხვა არის ძმაო, არ იცი შენ. რა ვიცი ძმაო თქვენი ნება, პროსტა ერთ-ორ საათში უკვე აეროპორტში უნდა იყოს რა. მზად იქნება. კაი, მივედით ეხლა საავადმყოფოსთან, ეგ არის ხა, აუ პროსტა სიჯის ნახვისას იმენა რა, იმედი მაქვს გული არ გამისკდება და მართლა ეს ვიდეო 10,000 ლაიქს ავიყვანოთ, რომ ხვალ ორი ვიდეო დაიდოს ერთად. დავაი, შევედით ეხლა აქ, შევტეხეთ ბიჭებო მალე. მოემზადეთ. ეგ არის ჩვენი დაცვა აქ არის, ეს აქ გავაჩეროთ. მანქანა ჩაკეტე, მერე გასაქცევა თუ ხო დაგვჭირდება. ჩაკეტილია და დავაი შევედით. უკაცრავად ვისთან ახართ? მნახველები ვართ რა. ვისი? ახლობლის მნახველები ვართ მეთქი. კი მაგრამ სახელი გვარი გვითხრათ ხო უნდა შეგიშვათ. ზია კაცო, არ გირჩევ ეხლა მაგას რა. თორე? ეგ არის ვსო. ეგ არის შემოვედით. ექიმებო, სიჯი დროზე სად არის? ვინ? სიჯი სად არის? არ ვიცით, არ ვიცით. ოპა, პოლიცია, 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 გაიწით, გაიწით ამ საავადმყოფოს უკვე მეორეჯერ ვიღებ. ექიმები არ დახოცოთ, ექიმები არ დახოცოთ. მარტო დაცვა გავანეიტრალოთ. ვახ შენი, ბიჭო, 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 რამდენი არიან ჩემი? სიჯი სად არის თქვენი პეპო მოვიკითხე ბიჭო? სიჯი დროზე. ეგ არის, ეხლა ყველა გაიგებს, ეხლა რო სიჯი გამოვარდეს, ბიჭო, სად ვეძებოთ ეხლა აქ სიჯი ვინმეს არ გაარტყა შემთხვევით წავედით. უკაცრავად ძმაო, გაიწი ძმაო. შენც გაიწი ძმაო. აქ არ არის არა სიჯი. ვახ, FBI ტო, უკაცრავად ძმაო, უკაცრავად. ეს ვინ არის? ეს არ არის სიჯი. აქეთაც არ არის აშკარად. ესეც ავიყვანეთ. ვახ, FBI სანამშრომლები ტო. სიჯი! აუ, სად არის ბიჭო ეხა ეს სიჯი გაიგეტო? აქეთ ვახ, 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 ვახ! ახ, შენი დამჭრეს მომარტყეს ერთი ორი ტყვია, მაგრამ ესენი ვინები არიან აზრზე არა ვარ. ახ, გამძვრა, გამძვრა! რა გაგძვრა? ბრონი, ბრონი! აუ, ამას ბრონი გაძვრა, კაი ერთი წამი. სიჯი საით იქნება ბიჭო? ჩემი ძმა, მოდი აქ, მოდი, მოდი! არაფერი არ ვიცი, არაფერი არ ვიცი. აუ, ჩემი ვახ! შენი ექიმო, აუ, ექიმის. ვა, აუ, ბიჭო, აქ ნუ შემოდიხართ, ეგრევე თავში ურტყავ ყველას თან. ვახ! მოდი აქ, მოდი, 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 ბიჭო, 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 რამდენი არიან? უკაცრავად, უკაცრავად, უკაცრავად. ერთი, ექიმი გადარჩეს. მოდი აქ. მოდი ძმა აქ შენც. იქ კიდე ერთი დგას. ვახ, ბიჭო, ვახ. მოდი თქვენი სიჯი სად არის ბიჭო, თორე ამოგხოცავთ ყველას. ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast-ი, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA 5-ში არის ჩვენი და ერთ წამი. ვახ, შენი! უფასო სკინი ხო არ უნდა აქვე ვინმე სხვათა შორის, შეგიძლიათ გადახვიდეთ აღწერაში მდებარე ლინკზე, გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომო კოდით ამიკოს არქო და მიიღოთ პლუს ერთი კეისი რენდომად უფასოდ, ანუ სადაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ, ამიტომ გადადით აღწერაში მდებარე ლინკზე. ბიჭო, საჯანდაბაშია, კაი, აქ არ არის, ეს ოთახები დავიარეთ წეღან, აქ არ იყო. ავიღეთ ესენი, აქ არ არის. ვახ, FBI, მოდი აგერ ძმაო. ნახე FBI იცავს ამ საავადმყოფოს, აქაც არ არის. წამო, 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 წავედით, წავედით, წავედით. ესე ვით შეიძლება იყოს, თო, შეიძლება რამე ისეთ კაბინეტში იყოს, სადაც ვერავინ ვერ შედის, თუ რა ვიცი, ეგეთი დაცული არის, რა ვიცი, რას გაიგებ, კაი, აქეთ არავინ არ არის. დიდია ძმაო ეს საავადმყოფო კაცო? არა ბიჭო, არც ისე დიდია, ხა ზევით ავალ და ვსო. დაიცადე, დაიცა, დაიცა, დაიცა. ზევით არ ავიდეთ ჯერ. ეგ არის. ეხა შეგვიძლია უკვე ავიდეთ. წამოდი. ფრთხილად, ოღონდ აქ ვინმე ზევიდან რამე არ გაგვარტყას. ეგ არის. აქ ხა რაღაც უნდა შევაგდო შინით ლიმონკა უეჭველი. გავიწით, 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 გავიწით. წავიდა. აუ, აუ, სად მივა მაგრე ჩემი? გაიწი, გაიწი! რა ქენი? ეგ არის. აუ ძმა კარი შეამტვრე. კარი კი არა, შენ რას აკეთებ? პანიკური შეტევა მქონდა. რა გქონდა? მოზდის ხოლმე ამას ადრე ომში იყო და იმის მერე აქ რა. აუ, რა კაცები ხარ ჩემი, იქ წამოერთი აბა აქ. არავინ არ არის. სიჯი! ბიჭო, არც ერთ პალატაში არ ყავ ტიპიტო. რა ხდება ძმაო, გამარკვია, ხო თქვი ამ საავადმყოფოში არისო. ამ საავადმყოფოში იყო ძმაო, აქ დავტოვე აშკარად მოვიყვანე, აქ დავტოვე და არ არის ბიჭო სიჯი არსადო. დოკუმენტებში სადმე სიჯი, სიჯი, სიჯი არ წერია? დოკუმენტები ნახე, დოკუმენტები. სიჯი, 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 სიჯი არა. არც აქ. ეს ვინ არის? აქ დაღუპულები. არც აქ, არც აქ არ წერია. პოლიცია ამოდის, პოლიცია! კაი, ერთი წამი სანამ ეგ გამოვა მანამდე, არც ეს. არა ბიჭო, არც არქივში არ არის არაფერი ტო. არაფერი არ წერია ვაფშე სიჯიზე. ვახ, რა უცნაურია ტო. რა ჯანდაბა უნდა ხდებოდეს ტო? სიჯი აქ იყო აშკარად. სიჯი სად არის ბიჭო? ხო არ მომკვდარა ბიჭო უკვე. ხო არ ღადაობ ტო? ოპა, პოლიცია ხუთ ვარსკვლავზე. კაი, წავედით ეხლა აქეთ. დაბლა აქ ჩავაგდოთ ლიმონკა. აუ, სიჯი, სიჯი, სად ხარ ეხლა გაიგე ტო? დაწერეთ კომენტარებში სად შეიძლება იყოს სიჯი. ლიმონკები ჩავყაროთ დაბლა ჯობია რომ ვინმე არ დაგვხვდეს. კაია. წამო, წამო, წამო. ტანგაზე, ტანგაზე, აუ რა ვქნათ ჩემი, რა ვქნათ, რა ვქნათ აუ კუნძულზე ეგრევე. კუნძულზე ხო არა ყავს ვაფშე დაბუნლი ტო, ან რამე ეგეთი, რა ვიცი, რას გაიგებთ გავედით ავტომატით. აქ არავინ აღარ ჩანს. აქეთ რა კაბინეტი არის? ეს არაფერი მგონი საწყობის რაღაცეებია. აქ ვინ არის დაბლა? აქეთაც არავინ. ოპა! მე მეგონა აქედან ისროდნენ. ოპა! ვახ შენი! ექიმო! ექიმო სიჯი სად არის? აუ ჩემი რა. ფორმა 100, ფორმა 100, რამე არ არის აქ ერთი ექიმი. ეგ გაჩერდი, მოდი აქ, მოდი, მოდი, მოდი. დალაგებული ვარ, არაფერი არ ვიცი. აუ ჩემი. ვინმე არ არის ცოტა გამოსული ექიმი მაინც ყველა ექიმს მოხვდა ეს ტყვია? არ არის ძმაო სიჯი, იმენა არსად არ არის. აქ ყავთ ხოლმე ეს საოპერაციოები, აქ რეანიმაცია არის. მიღადავები ძმაო, არაფერი არ არის ტო. ნუ ესე იგი მაგარ შაში ვარ. წავედით მაშინ კუნძულზე რა დროზე. წამო, წამო დროზე კუნძულზე რა. ბოლო შანსი არის და ბიჭო, მოდი აქა, მოდი, მოდი ერთი წამი, სად დარბიხარ? არაფერი არ ვიცი მე, არაფერი. მოდი აქ. ძირს, ძირს, ძირს! ახ! ვინ ესროლა? გამივარდა. აუ, ღადაობ, ერთი კაცი იყო გადარჩენილი, რომელსაც შეიძლება რამე ეთქვა და ეგეც დაბრიდეთ ჩემი წამო, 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 წამო. ქალბატონო! მე არაფერი არ ვიცი. მოდი აქ, რაღაცა გეცოდნება. გაჩერდი, გაჩერდი ერთი წამი, გაჩერდი. კარგით, კარგით, არ მომკლავთ, არ მომკლავთ. ვსო, შევინახე იარაღი, ხო ხედავ. სად არის სიჯი დროზე მითხარი? ვინ არის სიჯი? სიჯი! რამდენი ხანია ვმკურნალობდი, თქვენ ვინ ხართ? დირექტორის მოადგილე ვარ, აქ მსგავსი არავინ არ მყოლია. შავკანიანი ბიჭი შემოვიდა დამწვრობით, სად არის ეგა? ამ მცირედი დამწვრობა რო ქონდათ ერთი-სამი დღის წინ? მცირედი დამწვრობა მთლიანი სხეული იყო დამწვარი. არა, არა ბატონო, თქვენ დრედებიანი ბიჭი ხო? ხო, დრედებიანი ბიჭი. ავიაკატასტროფა. ხო. მაგის გამო ამოხოცეთ მერე მთლიანი საავადმყოფო? სად არის ეგ ბიჭი? ეგ ბიჭი გავწერეთ რამდენი ხანია პოლიცია მოვიდა წაიყვანეს. რა ბიჭო? დარწმუნებული ხართ? დიახ, დიახ, პოლიცია იყო მოსული, FBI-დან იყვნენ ვიღაცები მოსულები და წაიყვანეს ეგ ბიჭი მეორე დღესვე. ეგ ბიჭი ხომ მრავლობითი დაზიანებებით შემოვიდა, დამწვარი იყო და ექიმებმა 1 თუ 3% არის გადარჩენის შანსიო. რომელმა ექიმებმა? ვახ, შენი რაღაც აფესქდა. გარეთ ვინც შემხვდა რაღაც ჭირდა საავადმყოფოს, მგონი ავარიული თუ რაღაც იყო რემონტი ქონდათ. გარეთ ჩემ ხანძარი ტო? ხო არ ამოვიბუგები. სახანძრო სისტემა კი აქ ამას, მაგრამ გარეთ შემხვდა ექიმი და ესე მითხრეს, რომ 3% არის ამ ადამიანის გადარჩენის შანსიო. გარე ექიმებს რას უყურებდით მერე ეგენი ისინი არა მიმღებში ვინებიც არიან. აქ რო შემოიყვანეს მერე ის ქონდა გარეგანი დამწვრობა ქონდა, შევახვიეთ ბინტებით ყველაფერი გამოკეთა ფილტვები ამოვტუმბეთ. ნუ როგორც ვიცით, თუ სწორად მაგ ადამიანზე ვლაპარაკობ, ავიაკატასტროფაში მოყვა ესე იძახდნენ. ხო არ ღადაობ ტო? ანუ გვიჩალიჩებს ბიჭო ავგუსტინი და მაგიტო არ გვიშვებდნენ საავადმყოფოში მაშინ, რომ აი ესე ანუ ნახავდით რა სიჯის და ანუ ჩემი კაი. ფრანკლინ, რაღაცები გვაქვს მოიჩვენ გასარკვევი. მოკეტე რა ერთი ორი წუთი რა. რა თქვი ბიჭო? რა თქვი ბიჭო კი არა, ჩემი გამჭირვებია, რა გვაქვს ჩვენ შენთან რა უნდა გავარკვიო? დაწყდით ეხლა ყველა ვართ ნერვებზე გასაგებია. ხო გაი ხო? ჭკვიანად იყავი შენ რა, ნუ გამიბლატავდი აქ ვიღაცებში არა გერიო. რა იყო ტო? მართლაც გეუბნები ბიჭო. სად არის ეხა ეგ ბიჭი? არ ვიცი, პოლიციამ წაიყვანა, როგორც ვიცი, რაღაცა დააშავა და უნდა დაეკავებინათ. ფუ შენი რა ციხეში ყოთ ბიჭო ტიპი და მე მგონია საავადმყოფოში უნდა გადავარჩინო რა. პოზიტიურად შევხედოთ ეხლა მაგ ყველაფერს რა. პოზიტიურად. ის რადგანაც ციხეში არის, ჩავედით კუნძულზე, ფული ავიღოთ, წამოვიდეთ და ფული როცა გვექნება, გავიქირავთ ბანდებს და სიჯის ციხიდან ეგრევე გამოვიდეთ. გეხვეწებით, გეხვეწებით, არავის არაფერი არ თქვა. ჩუმად იყავით რა, წამოდით. კაროჩე რა, ამომაწყვეტინეს აქ ტკბილად ამდენი ხალხი. ოპა, გარეთაც პოლიცია, კაი რა, აქ ბევრი არიან ბიჭო, ძალიან რანაირად გინდა ეხა ამათ გაექცა, ვერტფრენი ეშვება, ვერტფრენი ეშვება ბიჭო, ვერტფრენი ეშვება. გავარტყათ, გავარტყათ, გავარტყათ ჩვენი ტექნიკა, მაგრამ არა რა, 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 მიდი რა, ჩამოვართი, არა, აზრი არა აქვს. რამდენი არიან ეს რა არის? ეხ, მარტო მე და CG გაურბოდით ორი ამდენს. დავაი, წავიდა, ბაზუკა რო გაქვს მაინც კაი არა ბანდაში, პროსტა 18 ტყვია მაქვს. წავიდა, ეგ არის. წავიდა ესეც, მოიხსნა, არა, აცდა ტო, ესა. მიდი. ამას არ აცდა, სამწუხაროდ წავიდა, წავიდა, მიდი, მიდი, წავედი, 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 წამო, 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 რამე წესიერი მანქანა გვინდა. ესენიც ავიუყანოთ, ახლოს რო არ მოგვიახლოვდნენ. დაჯე, დაჯე, დაჯე! პრიუსით აპირებ გაქცევას? არა ძმაო, ეხლა მოვძებნი, მანქანას ავარჩევ, ჩემი მანქანა კიდე ჯანდაბაში წავიდა რა, კაროჩე, ღია ნახე ესე უეჭველი მანქანა არ დამიკეტია წესიერად და წავედით, იმედი მაქვს ეხლა ამ მანქანით როგორღაც გავიქცევით. ა ვოლტით ბიჭო. რაღაცას ვიზავთ კაცო, წამოდი. ისეთებით გაგვქცეულა რა, გერ არის პირდაპირ გვირაბი. აუ მე ღადაობ ბიჭო სიჯის. კაია ძმაო, კაია თუ სიჯი ცოცხალია, კაია. აწინ მე ვიცი რაც უნდა გავაკეთო. აწი მე ვიცი, ავგუსტინი მაგას ვერ მოკლავს, იმიტომ რომ ავგუსტინი შვილს ევასება ეგა და რო რამე და ვეტყვით რომ შენ შვილს ევასება ეგ ბიჭი და შენი სიძეა მომავალი თქო. დაზადნავს და ნუ ეგ არის უკიდურესი ზომა რა მანამდე ისე უნდა მოვაყომაროთ ავგუსტინთან ამბავი რომ ვაფშე ანუ საუბარი არ მოგვიწევს მაგ იმენად დამპალ ადამიანთან რა. დავაი შემოვედით. ესე ძალიან კაი. და აქედან არის ახლა გასასვლელი, ხო? აქ არ იყო კაცო გასასვლელი სადღაც? რა არის, თუ კუნინძა ხარ? კუნინძა ვარ, კი, ჩემი ნიჭის მეშვეობით. ყველა გვირაბში ვიცი უკვე გზები. თუ აქ არის ბიჭო, აქედან არის კაცო სადღაც გასასვლელი, აქედან მოკლეზე უნდა გავიდეთ წესითა. ესე? დავაი შემოვედით და აქედან პირდაპირ უნდა შეუერთდეთ წესით არხს. აუ, სენსეი გაგვეჩითა, ჩემი აუ ის რა კაი, ესე ჯერ ცოცხალია ტო. მე და შენ რაღაცა გვაქვს ერთმანეთთან გასარკვევი რა. რა? რა და უნდა იცოდი აქ ვინ არის ბოსი? კაი თო ეხა არ ვკვეთ მაგას. ხო გასაგებია რომ ბოსი ხარ, მაგრამ ეხა მეც მომეშალა არა ნერვები. დაიცა ყველა რო ჩვენს ნერვებს ავყვეთ და რაღაცა დავიფიქრებლად ვესაუბროთ ერთმანეთს, ხო წარმოგიდგენია რა მოხდება? კაი ბოდიში ხო. მიღებულია, კაი. წავედით ესე, ძალიან კაი. და ავაჭრით ეხლა აქედან მოკლეზე. არა, ესეთი კაი ჩამოსასვლელიც გავჩითეთ და ეგ არის პოლიციაც მოგვცილდა. ეხლა წავედით პირდაპირ კუნძულზე. ვერტფრენი ნეტა მზად არის? წესით მან ჩამოვიყვანა ნიუ-იორკიდან უკვე კი გავიდა 1-2 საათი. თქვენ კი მეგობრებო არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა ავიყვანოთ ეს ვიდეო 10,000 ლაიქზე, რომ ხვალვე გამოვიდეს მეორე ვიდეო და დრო თუ მექნება უეჭველი გადავიღებ ორს ერთად, იმიტომ რომ ეხლა მაგრად მაინტერესებს სიჯისთან შეხვედრა, ბიჭო, აი რაც შეიძლება მალ-მალე უნდა დავდო ეპიზოდები, რომ ყველა, ანუ რაც შეიძლება მალე ვნახოთ სიჯი და აღდგეს რა Black Mamba რა. პროსტა ეს ჩოპა და კაი რო გვაკლია ეგ ცოდია რა. ეს ჩოპა და კაი ჩემი რა. ავაი, წავედით აეროპორტში. აგერ არის კაკრას ამოსასვლელი, ეს მანქანა აქ დავტოვოთ. გადმო, გადმო. რა ხდება ჩემი დედას ფიცავა რა? ის ხდება შენი დედას ვფიცავა რა ბიჭო რო გარბივართ ხმა რა ვისთან არ დაზრა. არა ძმაო არა სლაპარაკობ. ძალიან კაი, დავაი, წავედით, ავედით ზევით. აქ წესით ეხლა პოლიციასთან შეუმჩნევლად უნდა გავიდეთ. არა კი, შეუმჩნევლად, აბა რა, ადამიანებში შევირევით. ვაფშე ვერ გამოგვარჩევს ვერავინ სხვებისგან. წავედით, წამო, წამო. იმედი მოქვს აქ ეხლა დაცვა ვერაფერს ვერ იტყვის. თუ არც არის აქ ეხლა დაცვა ტო. აუ მეტროში რამდენი ხანი არ ყოფილვარ ტო. ნიუ-იორკში მეტროს მეტი რა გაქვთ? ეგ არის დაცვა არ არის, წავედით. დაიცა ჟეტონებზე არ არის? ჟეტონებზე არა ის კიდე, წამო, წამო. და ეს მეტროს ამოსასვლელი მახსოვს ხო? აქ წინაზე პოლიციის ეპიზოდი გადავიღე და მაგ დროს თქვი აქ არასდროს არ ამოვსულარ თქო და აჰა მეორეჯერ ამოვედი. კაი, ეხლა აქ მანქანა გვინდა. ჩემი ძმა, მოდი აქ. გაჩერე მანქანა. დავაი, გადმო, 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 გადმო. დავაი, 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 დროს, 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 დროს ზემეტი ლაპარაკის გარეშე. გადადი შენ ძმაო მანქანიდან, ოე! დავაი, გადაეთრიე. ე, როგორ დამაწარე ბიჭო ადგილზე? ხადავ როგორც ე! აუ, ეხა რო აქ სიჯი იყოს, ამას რას უზავდა? გადი ძმაო. ვინ დაუშვა? მგონია ბიჭო სიჯის სული დაყვება. ეხა ამას ვინ ესროლა? მე არ მისვრია? ბიჭო, ამ კაცს ეხლა არავის არ გისვრიათ? არა ძმაო. ვიღაცამ ესროლა ძმაო აშკარად, ან კიდე ვიღაც იარაღი გავარდა შემთხვევით. დავაი, დაჯე, დაჯე, დროს წავედით. წინ ისე მე შემხვდა ადგილი. არა, ერთი იმ კაცს რა უნდოდა ეხლა რისი იმედი ქონდა აქ რომ მოდიოდა. დავაი, წავედით. ოპა, ავგუსტინი რეკავს. ფრანკლინ, ჩემო ბიჭო, სად ხარ ამდენ ხანს კაცო, ის საქმე რა ვერ გააკეთე? ავგუსტინ, ვაკვირდებით რა ერთი წამი რა. დაიცადე კაცო, კიდე არ გაგიტანია ეგ ისა გვირაბი? არ გამიტანია ჯერ მაცადე ეხლა ტელეფონზე მირეკავ, მაცადე რა. კაი, ცუდი რამე არ მიქარო. არა კაცო, რა უნდა მივქარო ვუყურებ ერთი წამი აგერ რა. სიჯი სად არის? საავადმყოფოშია ჩემო ბიჭო, სიჯი სად იქნება ეხლა ვკურნალობ და დონორებს ვეძებთ რა. აა, საავადმყოფოში. ხო, ა სად იქნება ეხლა რა გჭირს შენთ კიდე? აა, კაი, კაი. აი მიდი, მიდი, დროზე იცოდე, თორე ვერ ვიპოვით იმას მე, რა ქვია, კუჭს. კარგი, კარგი, ესე იგი კუჭი. კი, კი, ძმაო. კაი. ავგუსტინ, შენ თუ არ ამოგიღო ეგ კუჭი, განახე მომდენო ეპიზოდში, ამიტომ დავალაიქოთ ესო და გამოვიწეროთ, არ რომ ხვალვე დაიდოს კიდევ ერთი ვიდეო და ხო, CS:GO Fast-ზე არ დაგაგვიტეთ გადასვლა, რომ გამოიყენოთ ერთი უფასო კეისი. CS:GO Fast ჩვენი კომპანიაა რა. რა თქმა უნდა, აბა რა და კიდე რამოდენიმე კომპანიის შეძენაზე ჩალიჩობთ ეხლა და მალე იქნება რა და ხვალ დაელოდოთ ახალ ვიდეოს.